სტალინის დაბადების დღის მშობლიურ ქალაქში აღნიშნეს კომუნისტური პარტიის წევრები გორის ცენტრალურ მოედანზე შეიკრიბნენ მათ ასევე საქართველოს რეგიონებიდან ჩამოსული სტუმრებიც შევერდნენ. შეკრებილებმა დღევანდელი დღის აღნიშვნის გარდა სტალინის ძეგლის დაბრუნებაზე კიდევ ერთი პეტიცია შეიტანეს გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. კომუნისტური პარტიის წევრებმა უკვე მიიღეს დაპირება, რომ სტალინის ძეგლის მონტაჟი მის სახლ-მუზეუმთან გაზაფხულზე დაიწყება და ამისთვის ქალაქის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 25,000 ლარი გამოიყოფა. საკრებულოს გადაწყვეტილება 2010 წლის 16 ივნისისა ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ძეგლი გადატანილი უნდა ყოფილიყო და არა აღებული. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ ამ დადგენილების შესრულებას, რომ გადაიტანონ სტალინის სახლ-მუზეუმის ტერიტორიაზე. და სტალინის დაბადების დღის აღსანიშნავად ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემო ალვანში მოსახლეობამ სტალინის რესტავრირებული ძეგლი საზეიმოდ გახსნა. მონუმენტი სოფლის ცენტრიდან ერთი წლის წინ აიღეს. ზემო ალვანის მცხოვრებლებმა თავიანთი ხარჯებით ძეგლს რესტავრაცია ჩაუტარეს და ორი კვირის წინ კვლავ სოფლის ცენტრში დააბრუნეს. სტალინის ძეგლი დღეს გვირგვინით შეამკეს საერთაშორისო საზოგადოებრივი მოძრაობა სტალინის ლიდერმა გრიშა ონიანმა და თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარემ კახა კუკავამ. მათ ასევე სტალინის როლსა და დამსახურებებზე ისაუბრეს. სტალინი იყო ბუმბერაზე პიროვნება, მსოფლიო ისტორიული პიროვნება. მსოფლიო ომების ისტორიას თუ ვინმე 4-5 კაცი შემორჩება, ერთ-ერთი სტალინია.